ზოგადად დუბაის სამიტი იძლევა ძალიან კარგ შეასრულებას ვისაუბროთ ჩვენს პარტნიორებს სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით, განვიხილავთ რა თქმა უნდა პოლიტიკურ საკითხებსაც და განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ამ ფორმატში ეკონომიკურ თანამშრომლობას. მე მქონდა გამოსვლა პლენარულ ფორმატში, ასევე მრგვალი მაგიდის ფორმატში და ყველგან მქონდა საუბარი მასთან დაკავშირებით, თუ როგორ ვითარდება ჩვენი ქვეყანა, როგორია ეკონომიკური ტენდენციები, რა ვითარება ჩვენს ქვეყანაში შექმნილი და ჩვენს გარშემო შექმნილი და რა თქმა უნდა ასეთ თემებზე მქონდა საუბარი ორმხრივ ფორმატშიც, აქაც მქონდა საშუალება რომ არაერთი ქვეყნის ლიდერთან, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების ლიდერებთან გვესაუბრა საქართველოსთან დაკავშირებულ საკითხებზე. მთლიანობაში არის ძალიან საინტერესო ფორმატი და ვფიქრობთ, რომ ის შეხვედრები, რომლებიც ჰქონდა ამ სამიტზე, მოგცემს იმის საშუალებას, რომ კიდევ უფრო მეტად გავაღრმავოთ ჩვენი ქვეყნის კავშირების სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის ინვესტორებთან მუშაობის შესაძლებლობასაც გვაძლევს ეს ფორმატი. სხვა პოლიტიკურ თემებზე გითხავთ, მეგობრებო, რომ მართული გუნდი განიხილავს, რომ სისხლის სამართლის წესი დარჯადი გახდეს კონსტიტუციური ორგანოების არაღიარების საჯარო მოწოდება, რატომ დადგა დღეს ეს შესაკითხი და რამდენად რეალურია, რომ ეს ინიციატივა კანონად იქცეს? ზოგადად კონსტიტუციური წესრიგი უნდა იყოს დაცული, ეს არის ნებისმიერი სამართლებრივი სახელმწიფოს ამოსავალი წერტილი, დემოკრატია ყველამ უნდა აღიაროს, კონსტიტუციური პრინციპები და კონსტიტუციური წყობილება ყველამ უნდა აღიაროს და თუ არის ამ კუთხით პრობლემები, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა დაარეგულიროს კანონმდებლობამ. შესაბამისად, მე მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და დროული ინიციატივა და მე იმედი მაქვს, რომ პარლამენტი ბოლომდე მიიყვანს ამ კანონპროექტის მიღებას. კრიტიკა უკვე ძალიან მწვავე მოყვადია ამ ინიციატივას ბატონო. ჩვენ გვჭირდება, რა თქმა უნდა, სხვარი უნდა იყოს დაცული და ამას სჭირდება სამართლებრივი შეფასება. ჩემი სამართლებრივი შეფასებით აქ ზღვარი არის სათანადოდ დაცული. ერთია გამოხატვის თავისუფლება და მეორეა კონსტიტუციური წესრიგის სიმტკიცე, რაც არის ერთ-ერთი უზენაესი ინტერესი. ხო, ბუნებრივია ქვეყანა სახელმწიფო მშვიდად ვერ განვითარდება, თუ ის მუდმივად იქნება ასეთ რეჟიმში, საბოტაჟის რეჟიმში. ამიტომ ყველამ უნდა სცეს პატივი იმ წესრიგს, რომელიც არის ჩამოყალიბებული. თან ყველა ხედავთ, რომ რეალურად ამ კონსტიტუციურ სისტემას, კონსტიტუციურ ორგანოებს სინამდვილეში ყველა აღიარებს, უბრალოდ არის მუდმივი გზავნილები, საპირისპირო გზავნილები იმისათვის, რომ სცადონ ბოლომდე არ დამშვიდეს ეს ქვეყანა. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს საპირისპირო ინტერესი, ჩვენ საზოგადოებას აქვს პირველ რიგში საპირისპირო ინტერესი, რომ დამშვიდეს ეს ქვეყანა და ყველამ პატივი უნდა სცეს ჩვენ დემოკრატიულ სისტემას, ჩვენს კონსტიტუციურ წესრიგს, ამ პრინციპს ეფუძნება ეს კანონპროექტი, რომელიც დაინიციირდა. ამ კონტექსტში ალბათ საინტერესო იქნება ბატონო ირაკლი, როდესაც ამ ინსტიტუციების არაღიარებაზე არის საუბარი, არჩევნებთან დაკავშირებით არაერთხელ მოგვისმენია, მათ შორის ევროპელი პარტნიორების შეფასება და კრიტიკა. და ამ ფონზე, მაგალითად, ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის იურიდიული კომიტეტი თავის ანგარიშში საუბრობს, რომ ძალიან ხშირი იყო ევროკავშირის მხრიდან არჩევნებში ჩარევის ფაქტები. თქვენ არაერთხელ გაგიჟღერებიათ, მოდი ასე ვთქვათ, კრიტიკული შეფასება მათ შორის პარტნიორების მიმართ. აი ეს ანგარიში კიდევ ერთხელ ადასტურებს თუ არა თქვენს პოზიციას და გიფხარებს თუ არა არ მოხდა. რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველოს შემთხვევაში პირდაპირ ვიხილეთ ჩარევის კონკრეტული მაგალითები, ხო? მათ შორის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი იყო ევროკავშირის ელჩის პირდაპირი გამოსვლა და მოწოდება ქართული ხალხის მიმართ, რომ ხარი დაეჭირათ ოპოზიციისთვის მოქმედი ხელისუფლების წინააღმდეგ. ამაზე უხეში და პირდაპირ ჩარევა ალბათ ძნელი წარმოსადგენია, რაც არის ასახული ამერიკულ დოკუმენტებში, ის ჩვენი თვალით ვიხილეთ საქართველოს მაგალითზე. რა თქმა უნდა, ყველამ უნდა სცეს პატივი ჩვენს დემოკრატიულ სისტემას და სხვათა შორის ეს საკითხიც პირდაპირ არის დაკავშირებული იმ კანონპროექტთან, რომელზეც ახლა ვისაუბრეთ, იყო ძალიან მარტივი კოორდინირებული მექანიზმი, რაც იყო მიმართული საქართველოში კონსტიტუციური წესრიგის წინააღმდეგ. ასევე თქვენ გახსოვთ, რომ ევროკავშირის კონკრეტული წარმომადგენელი პირდაპირ გამოვიდა და მხარი დაუჭირა დამხობის გამოცხადებულ მცდელობას. ეს ყველაფერი არის კოორდინირებული ნაბიჯები, როდესაც ასეთ სქემებში არიან ჩართული საქართველოს მოქალაქეები, მათ მიმართ რა თქმა უნდა დადგეს შესაბამისი პასუხისმგებლობა. ეს არის აუცილებელი იმისათვის, რომ დამშვიდეს ჩვენი სისტემა, დამშვიდეს ჩვენი ქვეყანა, რაც თავარია და შედგეს ძალიან ჯანსაღი დემოკრატიული წესრიგი. ვერ გეტყვით, თუმცა ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, რომ საბოლოოდ ამერიკული დოკუმენტები ახდენს იმ ყველაფრის ილუსტრაციას, კიდევ ერთხელ, რასაც ჩვენ საუბრობდით რამდენიმე წლის განმავლობაში. მაშინ ვიყავით მარტო
ერთ-ერთი ქვეყანა ვიყავით თითქმის, ვარ ჩავთვლით ევროკავშირის წევრ ერთ-ორ ქვეყანას, ასევე მსოფლიო მასშტაბით დამატებით შეიძლება ერთ-ორი ქვეყანა იყო. საქართველო იყო გამონაკლისი, ძალიან იშვიათი გამონაკლისი ქვეყანა, რომელიც საუბრობდა ამ პრობლემაზე, იმ პრობლემებზე, რაც არის შექმნილი ევროკავშირში, მათ შორის დემოკრატიული უკუსლის კუთხით, ადამიანის უფლებების თვალსაზრისით და ასე შემდეგ, ხო? ამ ყველაფერს კიდევ ერთხელ ახადა ფარდა ამერიკულმა დოკუმენტებმა, რაც რა თქმა უნდა ძალიან მისასალმებელია. ოთხი თვე გავიდა დღეს 2 ოქტომბრის მოვლენიდან სახელმწიფო გადატრიალების მცდელობიდან და 4 თვეა დუმს მიუხედავად. რას გეუბნებათ მათი? ესეც რა თქმა უნდა აჩვენებს ბიუროკრატიის სახეს. მათ პირდაპირ მხარდაჭერა გამოუცხადეს თავის დროზე 4 ოქტომბრის დამხობის მცდელობას. მაშინ გამოვიდა ევროკომისიის ოფიციალური პრესპიკერი და პირდაპირ მხარდაჭერა გამოხატა დამხობისკენ მიმართული აქციის მიმართ. რაც იყო ძალიან სამწუხარო და მე ვიტყოდი ტრაიკული მოვლენა. რა თქმა უნდა, თავისთავად ის ფაქტი, რომ ისინი კომენტარსაც არ აკეთებენ 4 ოქტომბრის მოვლენებთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ განზრახვას, რომელიც რეალურად ჰქონდა ევროპულ ბიუროკრატიასთან, რაც გამოხატული იყო მათი პრესპიკერის განცხადებაში. ეს არის ძალიან სამწუხარო მოვლენა, რაც მეტყველებს იმაზე, თუ რა მძიმე მდგომარეობა შექმნილი ევროპაში. საერთაშორისო პარტნიორებთან დაკავშირებით ერთ კითხვას გითხავთ თუ შეიძლება და საგარეო პოლიტიკა ამოჭროთ და გადავიდეთ შიდა პოლიტიკაზე. ლაშა დარსაგია შეხვდა ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწეს. რა საკითხებზე იყო მსჯელობა და არის თუ არა გარკვეული სიგნალები, რომ ის მოლოდინი რაც ჰქონდათ ურთიერთობების ნორმალიზების შეიძლება აი ამ მიმართულებით იყოს სასაკეთო ცვლილება. თქმა უნდა, ჩვენ მხრიდან საუბარი იყო იგივეზე, რასაც საჯაროდ საუბრობთ, ჩვენ გვინდა სტრატეგიული პარტნიორობის განახლება, სუფთა ფურცლიდან კონკრეტული გზამკვლევით, ეს არის ჩვენი ღიად გაცდული ხელი, ხო? ამას ველოდებით ჩვენ მოთმინებით საპასუხო რეაქციას და იმედი მაქვს, რომ ეს საპასუხო რეაქცია იქნება ამერიკული მხრიდან. ეს არის ჩვენი ოპტიმისტური მოლოდინი და ჩვენ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. დებატებთან დაკავშირებით გითხავთ, თქვენი ინიციატივა იყო და პირველი დებატები ნახეთ რუსთავი 2-ის ეთერში მომდევნო კვირას, როგორც ვიცით, თქვენს გიხილავთ და მთავარი თემა იქნება ფასების რეგულირება, ზოგადად დებატების მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ კიდევ ერთხელ და რა მოლოდინი გაქვთ. პირველ რიგში მე მგონია, რომ ძალიან სწორი პროცესი და ჯანსაღი პროცესი დაიწყო. კონსტრუქციულ რეჟიმში საგნობრივი დისკუსიების გამართვა ყველა თემასთან დაკავშირებით უზრუნველყოფს საზოგადოების მეტად ინფორმირებას და ეს ყველაფერი ხელს შეუწყობს პოლარიზაციის შემცირებას. ხელოვნურად იყო დალაგებული პოლარიზაცია, ხელოვნურად იყო ორნაწილად გახრეჭილი საზოგადოება, ამას უწყობდა ხელს კონკრეტული მედიის საშუალებების პოლიტიკა, ამას ხელს უწყობდა კონკრეტული პოლიტიკური პარტიების, სხვა სუბიექტების პოლიტიკა და ეს კიდევ ერთხელ იყო გარედან თავსმოხვეული. ჩვენ უნდა გავარღვიოთ ეს ჩაკეტილი წრე, ჩვენ ქვეყანას და საზოგადოებას სჭირდება ჯანსაღი დისკუსიები, საზოგადოებამ სწორედ ასეთი დისკუსიების საფუძველზე უნდა მიიღოს ინფორმაცია სხვადასხვა მხრიდან კონკრეტულ თემებთან დაკავშირებით და ამის საფუძველზე უნდა ჩამოიყალიბოს საკუთარი აზრი. კიდევ ერთხელ ეს ხელს შეუწყობს პოლარიზაციის შემცირებას ჩვენს ქვეყანაში. ბატონო ირაკლი, დებატებთან დაკავშირებით გავაგზავნებ ზურაბ ჯაფარიძემ შემოგთავაზა დებატები თქვა რომ ნებისმიერ ფორმატში მზად არის ნებისმიერ ახსნა თქვენთან სასაუბროთ და ამ ინიციატივასაც რა თქმა უნდა ისე როგორც ყველაფერს მოყვა კრიტიკა თქვენი ოპონენტების მხრიდან რომ ის ვისაც უნდა ედებატოს რეალურად ქართული ოცნების ხელისუფლება ყველა არის ან დაჭერილი ან ციხეში ან პოლიტიკური ანგარიშწორების მსხვერპლი. აი ამ კონტექსტში რას უპასუხოთ? ნახეთ, იმისათვის რომ შედგეს ჯანსაღი დებატები ხელისუფლების წარმომადგენლსა და სხვა პირ შორის აუცილებელი პირობა, რომ ეს სხვა პირი, ვინც არ უნდა იყოს მნიშვნელობა არ აქვს სახელებს და გვარებს, აღიარებდეს მოქმედ კონსტიტუციურ წესრიგს. თუ არ აღიარებს, რა ჯანსაღ დისკუსიებზეა საუბარი. ამიტომ არის მარტივი პრინციპი, რომელსაც ჩვენ უნდა გავყვეთ. მე ვფიქრობ, რომ ის დებატები, რომელიც გაიმართა, მაგალითად რუსთავი 2-ის ეთერში, ებრძნება სწორ პრინციპებს და ეს არის ერთადერთი გარანტია იმისა, რომ კონკრეტული ფორმატი ჩვენ მოგცემს შედეგს და შედეგი უნდა იყოს პოლარიზაციის შემცირება და იმ ნეგატიური მუხტის შემცირება საზოგადოებაში, რომელიც ხელოვნურად იყო შექმნილი. ამიტომ სწორი პრინციპები უნდა არსებობდეს, სწორ პრინციპებს უნდა დაეფუძნოს ნებისმიერი დისკუსია, დებატები და ეს უნდა გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა, ამ ქვეყნის ყველა მოქალაქე. ბატონო ირაკლი, ქვეყანაში არსებული ფასების რეგულირება ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხია ის ხელისუფლებისათვის, მათ შორის პროცესებმა საკანონმდებლო ორგანოში გადაინაცვლა, როგორი არის ჩვენი მოლოდინი ამ მოლოდინში? ჩვენ რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ შემცირდეს ფასები. ზოგადად რთული საკითხია, გამომდინარე იქიდან, რომ საქმე ეხება
თავისუფალ ბიზნესს, რომელიც თვითონ განსაზღვრავს ფასებს, მაგრამ კიდევ ერთხელ ყველას მინდა მოუწოდო, რომ ერთად ვიმოქმედოთ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით. ჩვენ ხელისუფლება პლუს ბიზნესი ერთად უნდა დავსხდეთ და უნდა გამოვძებნოთ ფასების შემცირების გზები. და მე ვფიქრობ, რომ ეს მიღწევადია, ჩვენ გვაქვს დაანონსებული ეს პროცესი, რომელიც მაქსიმუმ აპრილის ბოლომდე გაგრძელდება, თუმცა მანამდეც უნდა იყოს შესაძლებელი ფასების შემცირება. გავაგრძელებთ კონსულტაციებს ბიზნესთან იმისათვის, რომ ამ მიზანს მივახცევთ. კრედიტ სუისთან დაკავშირებით ვკითხავთ, მორიგ სკანდალში ეხება ერთ-ერთი ამერიკელი სენატორის ინფორმაციით, ის კომპანია ინახავდა ნაცისტების უსესის კომპანია, შვეიცარიული ბანკია, რომელსაც ბიზნესის შულთან დავა უკვე წაგებული აქვს, რაზე მიანიშნებს ეს ყველაფერი, როგორია თქვენი შეფასება? რეალურად ჩანს, რომ კონკრეტული ძალები ერთი მხრივ პოლიტიკური ინსტრუმენტად იყენებდნენ კრედიტ სუის და ამასთან ერთად ცდილობდნენ ამ ბანკის რეპუტაციის დაზიანებას, მათ შორის პირველ რიგში იმისათვის, რომ შემცირებულიყო ფასები აქციებზე, რომ უფრო იაფად შეესყიდათ ეს ბანკი. და რეალურად მიზანს მიაღწიეს ერთი მხრივ პოლიტიკურ ინსტრუმენტად ძალიან იოლად გამოიყენეს ეს ბანკი კონკრეტულმა ძალებმა, რაც ძალიან თვალსაჩინოდ ჩანს ბატონი ბიზინა იმანიშვილის საქმის შემთხვევაში და გარდა ამისა, ყველამ დავინახეთ, რომ 100-ჯერ და მეტად შემცირდა კრედიტ სუისის აქციებზე ფასები და ეს აქციები იყიდება კონკრეტული სუბიექტების მიერ, რაც ძალიან ნათლად აჩვენებს საბოლოო სურათს. ბატონო ირაკლი, კითხავთ განათლების მიმართულებით თქვენს ინიციატივაზე, რომელსაც ასევე მოყვა კრიტიკა, საქმე ეხება ტექნიკური უნივერსიტეტის და სახელმწიფო უნივერსიტეტის გაერთიანებას. სისტემის მიზანმიმართულ განმავლობაში ხდებენ რას? რაც შეეხება განათლების სისტემას, ყველა ვხედავთ, რომ სისტემა არის არათუ მძიმე მდგომარეობაში. სისტემა არის უმძიმეს მდგომარეობაში. ჩვენ წამოვიწყეთ რეფორმა, განსაზღვრეთ 7 პრობლემა, 7 გამოწვევა და ამის საფუძველზე განსაზღვრეთ 7 პასუხი კონკრეტულ გამოწვევებზე, ხო? თქვენ თუ გამახსენებთ რომელიმე ამ თემასთან დაკავშირებით, თუ გამოვიდა ვინმე რაიმე კონკრეტული წინადადებით, რაიმე კონსტრუქციული, ასე ვთქვათ, გზავნილებით. ასეთი არაფერი, ხო? იყო ერთადერთი უხეში ზოგადი განცხადებები ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე. ჩვენ მზად ვართ აქაც დისკუსიისთვის, თუ იმეს რაიმე არგუმენტი ექნება იმასთან დაკავშირებით, თუ რა უნდა გაკეთდეს ან რა არ უნდა გაკეთდეს, ხო? მაგალითად, ინფრასტრუქტურა უნდა გაუმჯობესდეს თუ არ უნდა გაუმჯობესდეს. ოპტიმიზაცია არის საჭირო რესურსების, აქ არის გულისხმობა კადრების ოპტიმიზაცია, ზოგადად საუბარია ფინანსური რესურსების ოპტიმიზაცია, არის საჭირო თუ არ არის საჭირო. არის თუ არა აუცილებელი ის, რომ ისედაც მწირი ადამიანური რესურსები მაქსიმალურად ოპტიმალურად გამოვიყენოთ. თუ არ არის საჭირო, შეგვიძლია ამაზეც ვიმშელოთ. გვაქვს თუ არა სახელმძღვანელოები ძირითად საგნებში მაგალითად. მოდით ვიმშელოთ ამაზე, ხო? საუბარი რო არის ბრენდებზე და ამ შემდეგ, ხო? აქ თავარი რა არის, რომ ამდენი წელი გავიდა და მოგდელობის აღდგენის შემდეგ, მანამდეც მუშაობდა განათლების სისტემა და დღემდე, მაგალითად, იურიდიული მიმართულება რო ავიღოთ, ძირითად საგნებშიც კი ნახევარზე მეტში არ გვაქვს ჩვენ მაღალი სტანდარტების სახელმძღვანელოები, ხო? ეს უნდა გამოსწორდეს. თუ ვინმე ეს მიაჩნია, რომ არ უნდა გამოსწორდეს ეს ყველაფერი. მოდით ამაზეც ვიდებატოთ, ვიდისკუსიოთ, მზად ვარ ოპონენტებთან ვისაუბრო ამ თემებთან დაკავშირებით. იმდენად თვალსაჩინოა პრობლემები, რომელთა წინაშე დგას განათლების სისტემა და კონკრეტული დაწესებულებები, უნივერსიტეტები, რომ არ ვიცი, აქ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მყარია ჩვენი არგუმენტები. მეორე მხარეს არის ცარიელი, უხეში, რაც განცხადებები ყოველგვარი დეტალიზაციის და ყოველგვარი კონკრეტიკის გარეშე. გამოყვებიან, მაგრამ დარღვე გამოწურა ამ თემას თუ შეიძლება. ტექნიკური ორი უნივერსიტეტის გაერთიანება, ტექნიკური პროფილი და ჰუმანიტარული პროფილი, ალბათ მოისმენთ პროფესორების აზრსაც. აი ამ შემთხვევაში რა იყო მთავარი мотиваცია, რომ ის ნაწილი, რასაც საუბრობთ, აბსოლუტურად გასაგები და მისაღებია. ან აქაც ნახეთ, არავითარი ტექნიკური და ჰუმანიტარულის გაერთიანება სინამდვილეში არ ხდება რატო? თვითონ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში ტექნიკურ მიმართულებებს ეთმობა პროგრამების ნახევარზე ნაკლები. სტუდენტების ნახევარზე ნაკლები სწავლობს ტექნიკურ დისციპლინებს საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, ხო? შესაბამისად მოხდა რა 90-იანი წლებიდან მოყოლებული, როცა გაჩნდა ეს მთელი პრობლემები, ტექნიკური მიმართულება საკუთარ უნივერსიტეტში იქცა ერთგვარ გერად. ეს არის დღევანდელი მდგომარეობა და ვიღაცას თუ არ უნდა ამის გამოსწორება. ეს არასწორია. ჩვენ ვფიქრობ, რომ ტექნიკურ მიმართულებას განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიექცეს. დღეს არის უზარმაზარი პრობლემები. რო ნახოთ თქვენ გამოშვება, მაგალითად შეიძლება რაღაც მშენებლობის მიმართულებით, ინჟინერის მიმართულებით და ამ შემდეგ წელიწადში ხდება მაგალითად 300, 400, 500 სტუდენტის გამოშვება. არის ძალიან დიდი დეფიციტი
როგორც სახელმწიფო სექტორში შენებლობით არის სახელმწიფოს როგორც მოგეხსენება დაკავებული, არის მიმართულებები, სადაც ერთი ინჟინერი არ არსებობს ქვეყანაში. ხო, არის გამოშვება ამ ხელა ერთი ინჟინერი არ არის კონკრეტული მიმართულებებით, ხო? კერძო სექტორს აქვს უზარმაზარი პრობლემები. და გვეუბნებიან, რომ ეს არ უნდა გამოსწორდეს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა გამოსწორდეს და ტექნიკური მიმართულებები არათუ უნდა მიიჩქმალოს. პირიქით ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ტექნიკური მიმართულება გავაძლიეროთ. დღეს ზუსტი წილი აღარ მახსოვს, ტექნიკური მიმართულებების წილი სტუდენტების რაოდენობაში არის შეიძლება დაახლოებით 10%. და ამ დროს რო ნახოთ თქვენ განვითარებული ქვეყნები მესამედია დაახლოებით მათი წილი, ხო? ეს ხონდა შეიცვალოს, ეს ხონდა გამოსწორდეს. თუ ტექნიკური მიმართულება დარჩება გერად საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, ამას რა თქმა უნდა არაფერი ეშველება. ამიტომ ჩვენ ვაპირებთ რას, რომ გაერთიანების პირობებში ცალკე განსაკუთრებული გამორჩეული ყურადღება დაეთმობა ტექნიკურ მიმართულებას, ჩამოყალიბდება ცალკე სკოლა, რომელსაც ექნება თავისი ავტონომიის მაღალი ხარისხი და შესაბამისად ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ გვეყოლება ბევრად მეტი კადრები და მაღალკვალიფიციური კადრები ტექნიკურ მიმართულებით, ვიდრე ყავდა მთელი ამ წლების განმავლობაში. ამას სჭირდება კარგად გააზრებული რეფორმა, რაც ჩვენ გვაქვს გააზრებული და ოპოზიცია გამოდის ყოველგვარი, ოპოზიციაში გულისხმობ ასევე სხვადასხვა ტიპის ოპონენტებს, ისინი გამოდიან ყოველგვარი არგუმენტების გარეშე. საჭირო ყველაფერთან დაკავშირებით არგუმენტებით ვისაუბროთ. მათ შორის ბრენდის თემაზე, როცა ამბობენ, რომ საქართველოს ტექნიკური ერთი 10 განცხადება მაინც მოვისმინე მასთან დაკავშირებით, რომ თორმე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი არის საუკუნოვანი ბრენდი. მე მინდა შეგახსენოთ, რომ თუ რაიმე არის საუკუნოვანი ბრენდი, ეს იყო საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტი, რომელიც 1992 წელს ისე გააქრეს, რომ კითხვაც კი არავის გასჩენია, ხო? ეს საუკუნოვანი ბრენდი საერთოდ გაქრა. როცა გადაერქვა პოლიტექნიკური ინსტიტუტი საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი და კიდევ ერთხელ 1992 წელს მოხდა ეს და 92 წლიდან იწყება პრობლემები სწორედ ტექნიკურ უნივერსიტეტში და მათ შორის ამ პერიოდიდან გახდა ტექნიკური მიმართულება გერი საკუთარ ინსტიტუტში და უნივერსიტეტში. ბატონო ირაკლი, რადგან განათლებაზე საუბრობთ, ილიაუნის რექტორად მეორე ვადით ნინო დორბურგენიძე აირჩიეს, რომელიც პოლიტიკური აქტივობა ცნობილია და ცნობილია ისიც, რომ მაგალითად რამდენიმე დღეში ის ერთ-ერთი სპიკერი იქნება ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის თავისუფლების მოედნის ღონისძიებაზე. რამდენად შეესაბამება მისი პოლიტიკური განცხადებები მის თანამდებობას უნივერსიტეტში რექტორია მართავს ამ ძალიან ღრმად არ შევალ საკითხში, ერთ-ერთი რამ მინდა გავიხსენო, რომ უნივერსიტეტების პოლიტიზება ეს იყო ჩვენი წინამორბედების, წინახელისუფლების ხელწერა. პოლიტიზებული იყო უკლებლივ ყველა უნივერსიტეტი და ისინი შევიდნენ მათ შორის კერძო სექტორში, ხო, დააფუძნეს საკუთარი კერძო უნივერსიტეტები, მათ შორის ერთლარად ოჯახის წევრებს მიყიდეს უნივერსიტეტები, რომლებიც შემდეგ გარდაიქმნა კერძო უნივერსიტეტებად. უნივერსიტეტების პოლიტიზება არის ჩვენი ოპონენტების ხელწერა. არც ერთი უნივერსიტეტი არ უნდა იყოს პოლიტიზებული. ეს არის ჩვენი მიდგომა და რა თქმა უნდა ეს მიდგომა უნდა იყოს ბოლომდე გატარებული.